სალამი მეგობრებო, მე დღეს გასწავლით თუ როგორ ავიღოთ უფასო ნივთები Roblox-ში. მოკლედ, ჩვენ ამისთვის დაგვჭირდება აი ეს თამაში, Free Items. ოდესაც შევალთ, როგორც უნდა მივიდეთ აი ასეთ რაღაცასთან. აი ესე. ესენი მე მგონი გაჩვენებთ ეგ. მოკლედ, მე დღეს გასწავლით თუ როგორ ავიღოთ ეს და ეს ისინი რა ქვია. ნივთები. კიდევ აი ესე. აი ეს. აი რიგში გაძლევთ, რა გაძლევთ კაცო. აქ როცა მოხვალთ, თუ ამას ვერ დაიმახსოვრებთ, გადავუღებთ ფოტოს. კარგი, პირველი ამის თამაში. აი ამ პუნქტში შევალთ. აქ როცა შევალთ, უნდა მივიდეთ აი ამ კაცთან და უნდა დავაჭიროთ. შემდეგ აი აქ უნდა ჩავწეროთ მისი კოდები თუ რა იყო ის. კარგი, ახლა მეორე კიდევ სხვა ნივთები. კარგი, მივიდეთ ისე იმ ადგილას. ესენი უკვე გაჩვენეთ. ახლა აი ესე. ნუ აქაც იგივე ხდება. როდესაც შევალთ, მიხვალთ აქ. და აი რეგისტრაცია და აი აქ ჩაწერთ კოდს და აი იმ კოდებს, რაც იქ ეწერა და აიღებთ ნივთებს, რომლებიც გაჩვენეთ. ნახავთ.